გამარჯობა, მე ვარ ილია ლობჟანიძე, ეს არის პროტესტი რადიო საქართველოს ხმაზე და როგორც შეგბირდით, რადგან ესეთი მხურვალე საპრეზიდენტო არჩევნები გვაქვს, უკვე ვიცით, რომ 46 კანდიდატი არის დღევანდელი მონაცემებით დარეგისტრირებული. პირველი ჩვენი ერთ-ერთი საპრეზიდენტო კანდიდატი არის ბატონი გიორგი ანდრიაძე, მას დიდი წარდგენა არ სჭირდება, ვიცით ყველა, ის არის საპატრიარქოს უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ასევე ძალიან ბევრ თეოლოგიური კვლევის ავტორი, ის არის თეოლოგიის დოქტორი. ბატონო გიორგი, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოგბრძანდით და მინდა პირველი კითხვით დავიწყოთ, რატომ 2018 წელს რატომ უნდა იყოს გიორგი ანდრიაძე პრეზიდენტი, ანუ რას თავაზობს ისეც, რასაც ის 45 კანდიდატი არის თავაზობს ხალხს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენს მსმენელებს მივესალმები პირველ რიგში. პატარა დეტალს დავამატებ, ძალიან რელიგიური ადამიანი ვარ, ვეგონო ყველას. თეოლოგიამდე სანამ გავიზრდებოდი, მანამ ფიზიკოსი ვიყავი, ფიზიკის მაგისტრი ვარ მე და დროის უკუღმართობის გამო იურისპრუდენციის შესწავლაც მომიხდა, ვინაიდან 2002 წლიდან ვიყავი 2002 წელს რო გაფორმდა კონსტიტუციური შეთანხმება, 1997 წლიდან ვიყავი კონსტიტუციური შეთანხმების მოსამზადებელი კომისიის მდივანი. ანუ იურიდიულად საპატრიარქოს მხრიდან მივამზადებდი ამ დოკუმენტს. ჩემი თეოლოგიური, რელიგიური სტატუსი დღევანდელი აი ამ საფეხურების გავლის შემდეგ იქნა მიღწეული. ასე რომ ჩვეულებრივი მოკვდავი ადამიანი ვარ და არანაირი მეცნიერი შორის თანეგრეთ. ხო, ეხლა უხერხულია საკუთარ თავზე ისაუბრო, მაგრამ რამოდენიმე წიგნი მაქვს, რომელზეც კვლევა არავის ჩაუტარებია, თუ არ ჩავთვლით მხოლოდ დიდ მნათობს ჩვენი მეცნიერებისას, დიდ პავლე ინგოროყვას და ეს არის. ამას ალბათ დავუბრუნდებით შემდეგ. მე თქვენს კითხვას მინდა უპასუხო. რატომ კი, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ყოველი ადამიანი, ვინც გადახედავს იმ სიას, სადაც ჩვენ ვართ ყველანი ასახულები, აინახავს, რომ ეს იყოფა ორ ჯგუფად. და საერთოდ ყველაფერი რაღაც ნაწილში ორად იყოფა, თეთრი და შავი. მე ამ ფერებში თვითონ შიგნით რა თქმა უნდა არის დიფერენციაცია და დაყოფა ჩვენ შორის, მაგრამ ორი დიდი ჯგუფია. ერთი, რომელსაც უნდა LGBT, ერთი, რომელსაც უნდა ნარკო ლიბერალიზაცია, ერთი, რომელსაც უნდა 1000 უბედურება, რომელსაც მე ვეძახი უბედურებას და მეორე ჯგუფი კანდიდატებისა არიან ადამიანები, რომელთაც უნდათ ტრადიციული ქვეყანა, ტრადიციული საქართველო. ანუ ვთქვათ, მოდით ქართველი კონსერვატორები ამ შემთხვევაში. სოციალური კონსერვატორი. ხო, რა ვიცი, რა ტერმინს დავარქვათ, მაგრამ მე გეტყვით დავარქვათ ჩვენ მას ევროპული საქართველო, როგორცაც ზოგიერთები იწებებენ ამ ტერმინს და ევროპას არაფერი საერთო არ აქვს აი ამ ელემენტებთან. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი ნამყოფი არის ევროპაში, ვინც არ არის ნამყოფი, შეუძლიათ მეგობრებს კითხონ, რომ ევროპაში არანაირი მსგავსი სიტუაცია არ არსებობს, რაც დღეს საქართველოში მოაწყეს. დღეს კი არ მოაწყეს, 25 წელიწადი აწყობენ. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მორალურ ზნეობრივ ატმოსფეროს და გარემოს. ასე რომ ძალიან მარტივი გზავნილია რა საზოგადოებისათვის. მათ უნდათ ქართული სახელმწიფო, ზნეობრივი, ტრადიციული, სწორედ ისეთი როგორიც არის ევროპა, სადაც ჩვენ მივდივარ და ჩვენ, მე მაგალითად, ჩემი გუნდიანა და პოლიტიკური კრედოიანა და მართლა ევროპისკენ მივდივარ და აი ეს ეგრეთ წოდებული ევროპული საქართველოები და ნაციონალები ატყუებენ ამ ხალხს. აქ აწყობენ აზიის ბარდელს და თავაზობენ, ახოენ ამას ყველაფერს ევროპული რაღაცა ტერმინოლოგიით, თუმცა აქ ევროპელი არავის უნახია. მაგრამ სავსე არის ჩადრიანი ქალებითა და გაურკვეველი ელემენტებით კაცანო გიორგი, თქვენ შეეხეთ ახლა რომ არის ორი ჯგუფი საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში, 46 კანდიდატიდან შეგვიძლია მაინც დავყოთ ორ ჯგუფად, ადამიანები რომლებიც ასე ვთქვათ დასავლეთისკენ მიდიან და ადამიანები რომლებიც ცდილობენ იმ სოციალურ კონსერვატორიზმს, რაზეც საქართველოს, თქვენი თქმით და ბევრი ადამიანის თქმით, რომელსაც მე ამას არ განვიხილავ, ვის როგორ წამს უბრალოდ ვისაც უნდა რომ აი საქართველოს მე როგორც გავიზარდე, რა ტრადიციებზეც გავიზარდე, იმ ტრადიციებზე მინდა გავაგრძელო ცხოვრება. ნუ აი ეს ორი ჯგუფი არსებობს. კი, ოღონდ მე მინდა ხაზი გავუსვა. ესენი დასავლეთისკენ არ მიდიან, ესენი მიდიან ჯანდაბისკენ. დასავლეთისკენ მივდივართ ჩვენ.
როგორც არის ავსტრია, იტალია, შვეიცარია, ევროპის აბსოლუტური უმეტესობა ქვეყნები, ისინი იცავენ თავის კონსერვატიული ცხოვრების წესს და ღამით რომ გავლენ იტალია აქვს მოვლილი, მე მგონი, რა ვიცი, 1/13 საქართველოს მოვლილია მთელი იტალია. ღამე რო გახვალთ ქუჩაში 11 საათის შემდეგ, ვერ პოულობ ღამის კაფეს და ბარს. არ ვამბობ იმისთან ღამის ბარს ჩვენთან რო არის. ვერ პოულობ ამისთანაც. და თუ ვინმე რამე სხვა სიტყვის დავსხდეთ და ვისაუბროთ. ბოლო-ბოლო ჩავიდეთ იმ ქვეყანაში და ვნახოთ თუ სადმე ესეთი რამე არის. ევროპული საქართველო ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ევროპა ის არ არის, რასაც ესენი წარმოადგენენ და დისკრედიტაციას უკეთებენ ამ უძველესი კულტურის სამყაროს და ეხლა თუ ვინმეს გონია ევროპა მხოლოდ ამსტერდამის ვარდისფერი ბულვარი, ანუ როზოვი კვარტალი, ხო? ეს ევროპა ამდულად არ არის რა. ბატონო, ანუ მეც მინდა მერეში უფრო დაუბრუნდეთ ამას და შევეღოთ სუფთა ეკონომიკური კუთხით, ანუ ევროპა რა სოციალურ პროგრამებს ატარებს საკუთარი ხალხისთვის, მაგრამ თუნდაც ეს. დიახ, მაგრამ ჯერ პირველ რიგში მინდა შევეღოთ, ანუ აი ამ ორ ჯგუფში თქვენ მაინც წამოწიეთ საკუთარი კანდიდატურა და ერთადერთი მე რაც შეიძლება მე კარგად ვერ განვიხილე თქვენი კანდიდატურა. პირველი რაც მე ნახე, ყველაზე ისეთი რაც მკაფიოდ ხაზგასმული იყო, ეს არის დიასპორებისთვის მოქალაქეობის მიცემა. ანუ იგივე ლაზებისთვის, ალბათ ფერეიდნულ ქართველებსაც გულისხმობდით, იმიტომ რომ თქვენ დიასპორებთან, როგორც ვიცი, პროფესიული კონტაქტები გაქვთ, ანუ ნახეთ თქვენი კვლევის საგნები, ანუ რას ფიქრობთ, რატომ უნდა იყოს აი ეს პრიორიტეტული საქართველოს პრეზიდენტისთვის, რომ სიტყვაზე ლაზებს ჰქონდეთ საქართველოს მოქალაქეობა ან ირანელებს, ეს ხო არ იქნება უბრალოდ სიმბოლური, ასე ვთქვათ. იქნება რამე ეფექტური პოლიტიკური წონა აი ამ გადაწყვეტილებებს? პოლიტიკური, ნაკლებად პოლიტიკური აქ არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ეს კიდევ უფრო გამტკიცებს საქართველოსა და თურქეთის მეგობრულ ურთიერთობას, კიდევ უფრო გამტკიცებს ამას, მაგრამ საქართველოსთვის ამას იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორი. მე განვაცხადე, რომ ერთადერთი ბერკეტი, რომელიც პრეზიდენტს დაუტოვეს, ეს არის მოქალაქეობის მინიჭება. კიდე რაღაც პატარა ბერკეტები დარჩა მას. მაგრამ იმედია ომი არ გვექნა, მაგრამ ომის დროს თავარსარდლობაც არის. აი ეს 5 მრჩეველი დაუნიშნეს, უმეტია ომი არ გვექნება. და ჩვენ რაღაცნაირად უნდა უშუალოდ ამ ქვეყანას პრეზიდენტს ეს ერთადერთი ძალაუფლება დარჩა, რომელსაც ის განახორციელებს და მე ვეუბნები ჩვენს მოსახლეობას, რომ ის სიცრუე, ის ტყუილები, რასაც გვპირდებიან სხვა კანდიდატები, მათ შორის თქვენ მათ უყურებთ 25 წელიწადია. 25 წელიწადია თქვენს თვალწინ გათეთრდნენ, თქვენ თვალწინ დაბერდნენ და ჩვენ ყველანი 25 წელი მივყვებით ამ ხალხს და გვპირდებენ ერთ და იგივეს ეკონომიურ წინსვლას, ქართული ოცნების დაბადებასა და ასრულებას და არ იღირს ეს ყველაფერი ქართველებს და პრეზიდენტი დღევანდელი ვინც არ უნდა იყოს ის, მე ვიქნები თუ სხვა ამ ეკონომიურ ოცნებას ვერ აუსრულებს, იმიტომ რომ ძალაუფლება არის პარლამენტისა და პრემიერ-მინისტრის ხელში. ერთადერთი გზა თუ ჩვენ შეგვიძლია ეკონომიური სოციალური პროცესები შევცვალოთ, ეს არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ეს არის ახალი მთავრობა, მისი პრეროგატივა არის ამის გაკეთება. პრეზიდენტი არის და ძალიან კარგად არის ფორმულირებული, ერის ერთიანობის სიმბოლო. ერის ერთიანობის სიმბოლო. ანუ ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი სამოქალაქო აქტივისტი. სამოქალაქო აქტივისტი, დიახ და სამოქალაქო უფლების დამცველი და ყველაფერს თავად. გამაერთიანებელი ერისა და ძალიან მარტივი კითხვა ისმება. როგორ შეიძლება ერთი პარტიის, თუნდაც რეიტინგული პარტიის წარმომადგენელი იყოს ერის გამაერთიანებელი? მაშინ ნიშნავს, რომ მთელი ერი ყოფილა იმ პარტიის მხარდამჭერი. ასე რომ მე, რა ვიცი, მიმართავ ჩვენ საზოგადოებას, რომელმაც წესით 25 წელიწადია მწარი გაკვეთილები მიიღო, მათ შორის ჩვენი, ჩემსაც ჩავთვლი იქ, თუმცა მე ხმა არ მიმიცია ამ ვაჟბატონებისათვის შევარდნაძე და დაწყებული, ვინც ბრძანდებოდნენ, ჩემსაც არ ჩავთვლი, შეცდომის გამო 25 წელიწადი უდაბნოში ვიარეთ. თუ კიდევ 15 წელიწადი უნდა თუ უდაბნოში იარონ, რომელმცამდე შეასრულონ ეს სიარული, კი ბატონო, აგერ არიან კანდიდატები, ვინც პირდებიან რაღაც სოციალურ ზღაპრებს. თუმცა პარლამენტში ეგენის ხედან და მთავრობაში ეგენი არიან. ასე რომ მე საერთოდ წავედი ამ ლოგიკით, რომ მე კონკრეტულ გზას თავაზობ. ჩვენ საქართველოში უნდა მოვიწვიოთ ჩვენი სისხლისმიერი ძმები, ლაზები, ხალიბები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი უძველესი ტომი და ძმები. რომლებიც თურქეთში ცხოვრობენ, წარმატებული ხალხი არიან, წარმატებული ბიზნესმენები და საქართველო უყვართ სულით ხორცამდე. ამ ხალხს ჩემი წინამორბედები, ეს პრეზიდენტები კარებს უკეტავდნენ
და საქართველოს მოქალაქეობას აძლევდნენ გაურკვეველი წარმომავლობის, გაურკვეველი მსოფლმხედველობისა და იდეოლოგიის მქონე ადამიანებს, რომელთაც საქართველოსთვის არაფერი არ მოუტანიათ. ძალიან მარტივი სქემაა, ყველასთვის ადვილად დასამახსოვრებელი. ჩამოვართვათ მოქალაქეობა ამ ხალხს, რომელთაც ეს არ ეკუთვნოდათ საქართველოს კანონმდებლობით და არანაირი ლოგიკით არ ეკუთვნოდათ. არა მარტო ქართული, არამედ საერთაშორისო ევროპული, რა ვიცი, თუ არსებობს რაღაც ლოგიკა. არ ეკუთვნოდათ ამ ხალხს ეს მოქალაქეობა. ეს არის 40-50000 კაცი. და მოქალაქეობა მივცეთ ღირსეულ 2000 კაცს. ხალიფს, ლას, გურჯს და ეს ხალხი ჩვენ დაგვეხმარება საქართველოს აშენებაში. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს იქნება ეკონომიკური სტიმული, მოქალაქეობის მიცემა იქნება სტიმული, რომ ეს ადამიანები ჩამოვიდნენ საქართველოში და ფული დააბანდონ ამ შემთხვევაში ეს იქნება კი ეს ხალხი ჩამოდის ისედაც აბანდებს და წვალობს და დღემდე არ აძლევენ საშუალებას მათ. ანუ უბრალოდ მასში გამოდის, რომ მათ ისინი იბიგრებიან წარმომადგენლობის გარეშე, იმიტომ რომ ხმა არ აქვთ, რომ საქართველოს ხალისი აქვთ და აქ მათ ართ არავინ ელის. როდესაც ჩვენ წარვადგინეთ სია 32 ლაზის და პატრიარქმა ყველაზე მთავარია დაუწერა სარეკომენდაციო წერილი, დაუწერა პრეზიდენტთან. ეს წერილი მათ თავზე დაახიეს, შეგვიძლია ვთქვა და გააგდეს აქედან. და ბევრი მათგანი წავიდა გერმანიაში დასახლდა, თავის კაპიტალი წაიღო გერმანიაში. და ეს რა არის, მე ვეკითხები ყველა საღად მოაზროვნე ადამიანს და იცით რა მეკვის თავარია, მე ვითხოვ სულ დებატებს, ყარშ საუბარს, შვიდ საუბარს, არ მოდიან ეს ხალხი დებატებზე, მიპასუხონ, არ მინდა დებატები, დაწერონ პასუხი ამ განცხადებაზე, რა არის ეს? რომ შენი სისხლი და ხორცი, რომელსაც შენ უყვარხარ და შენი ქვეყნის პატრიარქის რეკომენდაციის წერილი აქვს, მას მოქალაქეობა არ მისცე და მოქალაქეობა მისცე ვიღაცას, რომელსაც გლობუსზე არ შეუძლია საქართველოს პოვნა და საქართველოს რომ ციპოს გლობუსზე ვერ გეტყვის ეს რა ქვეყანაა და ძირი და ფესვი რა აქვს და საითკენ მიდის. აი ეს დანაშაული არის მომხდარი და ვისაც არ ჯერა დაისეირნოს ღამის აღმაშენებლის გამზირზე და ნახოს ღამის კლუბები, რომელიც თბილისში უკვე საკმაოდ მოგროვდა. კარგით, მოდით გადავიდეთ ახლა უკვე ეკონომიკაზე საუბრობთ. თქვენ თქვით, რომ პირველ რიგში დასავლეთში მისაბაძი პირველ რიგში რაც არის, ამ შემთხვევაში ეს არის ის სოციალური პროგრამები, როგორ ნაწილდება სიმდიდრე საკუთარ ხალხის კეთილდღეობისთვის, ეს ერთი და მეორე, რასაც შეეხეთ, ეს არის საპარლამენტო ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ეს უკვე ძალიან აქტუალური თემა გახდა, იმიტომ რომ რაც ამ ბოლო დროს აქციები იყო, ეს ეროვნული მოძრაობის წევრების აქციები, იგივე ბატონი კახასი ხარულიძეც აქ ბრძანდება სტუდიაში და მისი ასე ვთქვათ თანაორგანიზებით მოხდა რამდენიმე აქციაც, იგივე თქვენც ალბათ იყავით, მე არ მახსოვს ზუსტად. ანუ თქვენ ემხრობით ზუსტად ამას, რომ პრეზიდენტმა უნდა დანიშნოს საპარლამენტო არჩევნები, რომ დაიწყოს ქვეყნის წინსვლა. ეს სხვათა შორის გაახმოვანა ვაშაძემაც რამდენიც მე მითხრეს და ვიცი. ანუ საპარლამენტო არჩევნები იქნება იმის გამოხატულება, თუ რა შედეგს დადებს საპრეზიდენტო არჩევნები ხა. თუ ჩვენმა მოსახლეობამ თობა გამოუცხადა წარმოქმნილი კანდიდატებს, მაშინ ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროთ ყველაფერი. მაგრამ თუ ჩვენი მოსახლეობა დაინახავს იმას, რომ ის არათუ მიექანება, არამედ უკვე უფსკულშია, ანუ ამ სტატუს-კოს დანგრევა არის მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში თქვენი კანდიდატის გიორგი დანგრევა ძალიან ცუდი სიტყვაა და ესეთი ექსტრემისტული სიტყვები მე არ მომწონს. მე კიდევ ერთხელ ვამბობ და ყველთვის ვაფიქსირებ ამას, რომ მოვდივართ იმ დემოკრატიული პრინციპებით, რომელიც ევროპაში დაიბადა და ჩვენ ამ გზით დავდიოდით და დანგრევა, ხუნტა, გადატრიალება და სროლა სტატუს-კოს შეცვალა ვარქვა. გასაგებია ხომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტერმინებს. სტატუს-კო შეცვალეს ზოგიერთმა რუსული ტანკებით 91-12 წელს შეცვალეს და ის სტატუს-კო არის დღემდე შენარჩუნებული. ერთმა შვა მეორე, მეორემ შვა მესამე და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა დემოკრატიული ცვლილებები. ჩვენ გვინდა ხალხის ხარდაჭერა და თუ ქართულ ხალხს არ აინტერესებს საკუთარი ბედი, ეს უკვე მისი გადასაწყვეტია. მე იცით რა მინდა საერთოდ უთხრა მოსახლეობას, რომ შეიძლება არც არავინ მოსწონდეს, შეიძლება მეც არ მოვწონდე, არა აქვს ამას მნიშვნელობა. უნდა გამოხატოს მოქალაქეობრივი ვალი და იმ დღეს როცა არჩევნებია, რომელი არჩევნებიც არ უნდა იყოს, ცოტა ხანი შეწუხდეს, ადგეს მივიდეს ოლქში და გადახაზოს ყველა, რომ მისი ბიულეტენი არ იქნეს გამოყენებული გაყალბებისათვის. ერთ-ერთი მთავარი საფრთხე, რაც დღეს გვაქვს და სულ იყო საქართველოში, ეს არის არჩევნების გაყალბება. მე მოვუწოდე ყველას, რომ გავაკეთოთ ერთიანი სოციოლოგიური ჯგუფი და ჩავატაროთ ერთიანი გამოკითხვა. არავინ არ გამოგვეხმაურა ამაზე. რატო არ უნდა ეს გამოკითხვა?
ერთიანად ჯგუფმა ატაროს, ვისაც მე ვენდობი, შენენდობი, იმიტომ რომ იციან თავის ანუ რეიტინგი. საერთო ლეგიტიმაცია აქვს ხალხის. დიახ, იმიტომ რომ იციან თავის რეიტინგი, იციან რომ არავინ არ უჭერს ხარს. მარტო მასმედიასა და წამოსკოპტებიან ხოლმე და დაიჯენენ იმ ჩვენს თანამოქალაქეებს იმათ რასვერთ შეხლამე გამოწკეპილ პირებს და ატარებენ რაღაცა ბრიფინგებს. დამით უქმნიან ილუზიას ხალხს, რომ საზოგადოება მხარს უჭერს, ეს ასე არ არის. საზოგადოებას ეს პიროვნებები უკვე ხელში ყავს ამოსული. ძალიან დიდი ხანი იყვნენ ესენი ხელისუფლებაში, მონაცვლეობით. ხან ერთი ოპოზიციით, ხან მეორე ქვევით. დავამოდით დაუბრუნდეთ, აი თქვენც ახლა ძალიან კარგად შეეხეთ იმას, რომ არჩევნებზე ხალხი უნდა მივიდეს. ბოლო მონაცემები დაახლოებით 70-დან 75%-მდე საქართველოს მოსახლეობის არჩევნებზე აღარ დადის. გასაგებია რატომ? იმიტომ რომ უკვე ნიჰილიზმში არის 27 წლის განმავლობაში ერთი და იგივე ტრიალებს საქართველოში და უბრალოდ არ იცის ვინ წარმოადგენს მის ინტერესებს, საბოლოო ჯამში ხდება რომ მის ინტერესებს ამდენი ხანი არავინ არასდროს არ წარმოადგენდა. რას ეუბნება გიორგი ანდრიაძე ამ ადამიანებთან, როდესაც მიდის სასაუბროდ? ჩემი პირველი ასე ვთქვათ პრიორიტეტი ყოველთვის არის ეკონომიკა. ყოველთვის ადამიანს უნდა ელაპარაკო იმ ეკონომიკურ სიდუხჭირეზე, რომელშიც არის მესმის თქვენს თქვით, რომ პრეზიდენტი ეკონომიკურ საკითხებს ვერ გადაწყვეტს, მაგრამ როგორც თქვენ, უბრალოდ მოქალაქე, თქვენთვის რა არის ყველაზე მისაღები სოციალური პროგრამები ეკონომიკური სიდუხჭირიდან ამოსასვლელად, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის ალბათ უმრავლესობის მთავარი გამოწვევა ეხლა არის უკვე სიღარიბე. არა რუსეთი და არა ოკუპაცია და ამას გამოკითხებით გვეუბნება, რომ ეს არის დასაქმება და სიღარიბე. მართალია, იმიტომ რომ 25 წელიწადია ამ დონემზე მიიყვანეს ჩვენი ერი, მაგრამ მე მინდა პირველ ნაწილს დაუბრუნე ერთი სიტყვით შევეხმიანები, მთავარი გზავნილი ეს იქნება ჩემი საზოგადოებისთვის, რომ შეიძლება მე საკმარისად არ მიცნობენ, შეიძლება თუ არა აქვთ რომ გამეკონტაქტონ, თუმცა ღია ჩემი Facebook-ის ჯგუფი, ღია იქვე მიწერია ჩემი მობილური ტელეფონი და ხვდები ყველას. გვეძახიან და ჩავდივართ. სადაც გვეძახენ, იქ ჩავდივართ რა, დაუპატიჟებელი სტუმრები ჩვენ არსად არა ვართ და ყველას უხსნით რომ მთავარი არის გამოხატო შენი მოქალაქეური პოზიცია. არ აქვს მნიშვნელობა ვის მისცემ ხმას და როცა არავინ არ მოგწონს, მიდი და დაუფიქსირე, გადაუხაზე ყველაფერი, რომ ბოლოს არჩევნების შედეგებში გამოაქვეყნონ და თქვან, რომ მოვიდა 30% საქართველოს მოსახლეობის და ყველაფერი გადახაზა. აი ეს უნდა ეღირსოს ამ ქვეყანას, გადახაზეთ, მე ხო არ გეუბნებით, რომ მე მომეცით ხმა ძალიან ძნელია, ასე მოკლე დროში მე 50 დღე მაქვს სულ დარჩენილი ამ კამპანიისთვის, რომ ვისაც არ ჯერა, ვინც არ მიცნობს რაღაც გავაგებინო, ძნელია, მაგრამ ერთი მინდა ყველას გავაგებინო, რომ თქვენი პროტესტი იმისა, რომ ქვეყანა ინგრევა, პროტესტი იმისა, რომ არსებული ხელისუფლება, რომელიც 25 წელიწადია უწყვეტად არის ხელისუფლებაში, უწყვეტად არის სათავეში. მათ უთხრათ, რომ მე შენ გეუბნები არას და გადავხაზავ ყველას. ეხლა თუ ვინმე შეისწავლის და დაგვეკონტაქტება და მოგცემ ჩვენ ხმას, რა თქმა უნდა ჩვენ ვასპირდებით ჩემი პირადი ბიოგრაფიიდან და გამოცდილებიდან, რომ ჩვენ შევცვლით ამას და ჩვენი თავარი გზავნილი არის ასეთი, რომ უნდა შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება. ჩვენ შევძლებთ ამას, მაგრამ მე კი არ შევძლებ ამას და ჩემი მეგობრები და ჩემი გუნდი. მთელი ქართველი ერი ერთად შეძლებს ამას. და ძალიან ვთხოვ ყველას, რომ ან ერთი პოზიცია გამოხატონ, ან მეორე პოზიცია გამოხატონ. არ შეიძლება ამის იგნორირება. არჩევნებზე თუნდაც მისვლა, თუნდაც ყველას გადახაზვა და ბიულეტენებში ამოსვლა იმისა, რომ მოვიდა ამდენი პროცენტი და ნახევარმა გადახაზა ყველა, ეს იქნება, რა ვიცი, სოფლიოში უნიკალური სამოქალაქო პროტესტი. პროტესტის გზნობა უნდა კონდეს. ჩვენ ხო, რომ არგენდობი კი არის ერთი დღე, როცა დანიშნული არჩევნები გინა თვითმმართველობის იყოს, გინა საპრეზიდენტო, გინა საპარლამენტო, მე მოვდივარ და მე შენ არგენდობი. და ეს ისეთ რა კაი ნიშანი გქონდა ეზარება ადამიანს. დარტობას ეზარება სხვა მასში გადაიყვანს სიბრტყეში პოლიტიკურ აქტივობასთან გადაიყვანს ამას და მე ვთხოვ მათ, რომ ყველა მივიდეს, ვინც მე არ მენდობა, ისიც მივიდეს, ყველაფერი გადახაზოს, რომ ყველაფერი შევანჯღრიოთ ჩვენ და ამ ხალხს უთხრათ, ეს არის დემოკრატიული გზა. სხვა შემთხვევაში ქვეყანა ვერ გადარჩება, ეს ნიჰილიზმი, თავის თავში ჩაკეტვა, ღამის ბარებში პლანის წევა და ამით სიამოვნება და მუსიკის მოსმენა, ეს კატასტროფას მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის. თუ ვინმეს დარჩა კიდე გონება საღადაზროვნებისა, საჭიროა ადგეს იმ დღეს და მივიდეს და გააკეთოს არჩევანი. შეხედოს კანდიდატებს, თუ ვინმე მოსწონს ერთი მეორეზე ურჩევნია, მისცეს მას ხმა და თუ არ ურჩევნია და ეს ყველაფერი გონია სპექტაკლი, როგორც იყო ყოველთვის ხოთა შორის, ხო, გადახაზოს ყველა და მოგცეს ჩვენ საჩემისთან ადამიანებს საშუალება, რომ თქვათ, რომ 30%-მა თქვენ გამოგიცხადათ პროტესტი, გადაგხაზათ სულ ყველა. ეს ნიშანი იქნება ამის.
მოდით ავიღოთ იდეალური ვარიანტი, როდესაც ბატონი გიორგი ანდრიაძე გახდა საქართველოს პრეზიდენტი, ძალიან დიდი მხარდაჭერით, ანუ აქვს საზოგადოების მხარდაჭერა, რომ თუნდაც გამოაცხადოს ეს ვადამძელი საპარლამენტო არჩევნები. შემდეგ მოვიდა ის ძალა, რომელსაც ბატონი გიორგი, ასე ვთქვათ, ენდობა და თანამოაზრეები ხართ. რა არის პირველი რეფორმები გასატარებელი საქართველოს? აი სასწრაფო რეფორმები, რომ ხალხი ამოვიყვანთ, იმიტომ რომ რამდენიმე სტატისტიკას გეტყვით. 95% საქართველოს მოსახლეობის აქვს უკვე რაღაც სახის ცესხი, იქნება ეს ბანკი თუ მიკროსაფინანსო. 1.800.000 ადამიანამდე უკვე გადახდის უნაროა და რას ნიშნავს ეს, რომ დავა კონკრეტო, რომ ნოლზე კი არ არის, მინუსშია. მაგას დაამატეთ კიდე ხალხი, ვინც ნოლზეა. და კიდე ხალხი, ვინც განსაკუთრებით ახალგაზრდები, 9 მილიონამდე ახალგაზრდა 300 ლარზე მუშაობს 18 საათი ნიკორაში თუ ორნაბიჯში თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი იდეალური ვარიანტი, როდესაც გიორგი ანდრიაძეს იდეები პირდაპირ ტარდება. რა რეფორმებს ატარებს გიორგი ანდრიაძე? გიორგი ანდრიაძე არ არის ერთი პიროვნება და მას არ აქვს ანუ საკუთარი იდეები. ანუ თქვენ როგორ შევქნათ აუცილებლად მე გუნდი პატიოსანი საღადმოაზროვნე ადამიანებისა. ეხლა თქვენ რაღაც ოცნებების სფერო დახატეთ და ხა ოცნებით ყველა ადამიანი ოცნებებს და მაგრამ ანუ მე მაინტერესებს რაღაც კონკრეტული გზები ეკონომიკური სიდუხჭიდან ამოსასვლელად აი ამ მოსახლეობის რომელშიც ახლა ვარ და მე კარგად ვაბავდი ხა მე დაგიჩვენ თქვენ ახლა დაიწყოთ საუბარი და ოცნებებში კარგად დახატეთ მეთქი მაგრამ რა მოხდა იცით ამ ხალხს და ქართველებს სიტყვა ოცნებაც კი შეგოძულეს სიტყვა ოცნების ისიც კი აღარ დაგვიტოვეს რომ ვიოცნებოთ მაინც რა ძალიან ცუდია იცით იმაზე დიდი დანაშაული და ცოდვა არ არსებობს როცა ადამიანს იმედს გაუცხრებ როცა ადამიანს ოცნებას დაუკარგავ და ამაზე თაობები გაიზარდნენ ახალგაზრდა თაობები გაიზარდნენ და მე რაც თქვენ კითხვაზე რა თქმა უნდა გამართულად პირდაპირ ვერ გიპასუხებთ იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ამ ყველაფრამდე ჯერ დიდი გზა არის მე ვარ რიგითი ქართველი რომელიც საქართველოს განთავისუფლების სათავეებთან ვიყავი ერთ-ერთ რიგით ადამიანად სტუდენტური მოძრაობის აქტივისტი გაზეთის რედაქტორი ვიყავი და იმ დღიდან რა ვიცი მოვყვები ამ ქვეყანას გვერდზე მაგრამ მე გავქციეს უხეში ძალით რუსული ტანკებით სხვათა შორის სამწუხაროდ დასავლეთის წაყუებით გვერდზე გავქციეს ჩვენ სუყოლანი და შექმნეს ის სისტემა რომელსაც ჩვენ ხედავთ და ეს რეალურად საქართველოს ხო დაიმცრო ხალხი დავკარგეთ წავიდა ამ ქვეყნიდან და ძალიან ცოტა ადამიანები დაგვრჩა რატომ გეუბნებით იცით რომ რეალობა ძალიან მძიმეა მე არა მაქვს არანაირი გამზადებული გუნდი და ჯგუფი იმიტომ რომ ყველა ვინც კი შეძლო საქართველოსთან გააღწია ზოგი ინტელექტუალურ სამუშაოზე მუშაობს ზოგი მონად მუშაობს საქართველოსთან ამიტომ ჩვენ დღეს გვხდება დაცემული და განადგურებული ქვეყანა და თქვენს კითხვაზე ხა გამოცდილი აფერისტი პოლიტიკოსებით როგორც სხვათა შორის მე ვერ გიპასუხებთ გაზეპირებული ფრაზებით იმ მარტივი მიზეზით გამო რომ აქამდე ჩვენ ძალიან შორი გზა გვაქვს ევოლუციურად გასავლელი და არა რევოლუციურად არც ვარდების რევოლუცია გვინდა და პროგრესირება ხო პროგრესირების კუთხე და არანაირი ესეთი ფორმა არ იქნება ჩვენ თუ ქართველი ხალხი რომელიც არის ძალაუფლების წყარო და ძალიან თქო ყველას რომ ეს მალ გაანალიზოს გაითავისოს რომ ძალაუფლების წყარო არის ხალხი და არა ვიღაცა პოლიტიკური ჯგუფები რომელიც თავზე მოაჯდნენ და კარნახობენ რაღაცა წესებს და ამ ხალხთან ერთად ჩვენ შევძლებთ თუ მათ ჯერ პირველი ნაბიჯი გადადგეს შემდეგ მეორე ნაბიჯების ერთად მოფიქრებას და ეს ნაბიჯები იქნება სახალხო ნაბიჯები რა თქმა უნდა და ხალხისთვის განკუთვნილი ნაბიჯები თუ პრეზიდენტს რაიმე დაუტოვეს მაგალითად მე პირველი ერთი გზავნილი მინდა თქვა პრეზიდენტის ფონდს რომ ეძახდნენ ხო ეს ფონდი ძალიან მცირე იქნება რა თქმა უნდა შეუდარებლად მცირე საქართველოს ბიუჯეტთან მიმართებაში შედარებით მაგრამ ეს ფონდი მთლიანად მოხმარდება სოციალურ პროექტებს და ჩვენ რაღაც ძალიან მინი სოციალურ პროექტებს შევიმუშავებთ რომლითაც უკიდურესად გაჭირებულ ადამიანებს მივცეთ საშუალებას რომ მათ არ შეიოდეთ აი ამას გავაკეთებთ ჩვენ რაც დღეს ხელში ჩაგვივარდა დანარჩენი ნაბიჯები იქნება ჩვენი ლაზების დახმარებით დამოუკიდებელი კერძო ფონდების გაკეთებისა რომლითაც ჩვენ მივეხმარებით ჩვენს მოსახლეობას და მე მინდა იცოდეს საზოგადოებამ ნუ ქმნიან ილუზიებს და მოატეხეს ერთი ამბავი რომ პრეზიდენტის არჩევნებით ქვეყანაში რაიმე პოლიტიკური და თუნდაც ეკონომიკური შეიცვლება არაფერი ამ ეტაპზე არ იცვლება არაფერი არ იცვლება ქართველი ერი ირჩევს თავის სახელმწიფოს მეთაურს ღირსების სახეს თავის სახეს თავისი ინტერესების დამცველს ხო და ასეთ პიროვნებადაც თუ LGBT-ს
პიროვნებები აერჩიეს ულტრალიბერალები, რომლებიც ძირითადად ხედან ტელევიზიებში და ყველა ტელევიზია მათ აშუქეს, იმიტომ რომ ყველა ტელევიზია ფაქტობრივად ყველა ერთია, მაშინ არაფერი აღარ ეშულება ამ ქვეყანას და თუ ქართველი ელი დაიწყებს თვით აღდგენის პროცესს, თვით გამოსწორების პროცესს თუ დაიწყებს, მაშინ ჩვენ ეტაპობრივად მივალთ იმ გზამდე რა კითხვებამდე, რასაც თქვენვე მეკითხებით. ამას მე უკავშირებ ზუსტად ისევ ეკონომიკას, იმიტომ რომ ადამიანებს, როდესაც შეიათ ისინი ვერ ფიქრობენ საბოლოო დიდ მიზნებზე. მე ესე ვხედავ ალბათ დამეთანხმებით კიდე, როდესაც შენი პირდაპირი გამოწვევა ის არის, რომ ხვალ რა ვაჭამო ჩემს შვილს, შენ არ ფიქრობ იმაზე, რა არის ჩემი ეროვნული მიზანი. და მე ეროვნული მიზანი ვლაპარაკობ, მე ზოგ შიმშილზე ვლაპარაკობ, რომ შეუნა იყოს მან თავისი თავი და უნდას გააკეთოს სწორი არჩევანი. 25 წელიწადია აძლევ ხმას, რომელმაც გაგანადგურა ეკონომიურად. ისევ მას აძლევ ხმას და ეხლა თუ იმდენი აზროვნება აღარ შექჩა ამ შიმშილისაგან, რომ ისევ იმას არ უნდა მისცე ხმა, მაშინ შენ აღარაფერი აღარ გეშველება. და თუ შენ შექჩა იმის აზროვნება, რომ ოღონდ იმას არ მისცე ხმა, ვინც გაგაუბედურო 25 წელიწადი, მე შეიძლება რამე გეშველოს და ეხლა თქვენ თუ მეკითხებით იმას, რომ ესენი რაღაც ხაპრებს უყვებიან მორიგი ტყუილები, გადმოვაფქვიო ეთერში, რომ 9 წელიწადში ჩვენ ამას გავსდით ხელფასებს და სოციალურ დახმარებებს, რაღაცას ეს ტყუილს მე ვერ ვიტყვი ვერანაირად, მაგრამ ჩვენს მოსახლეობას, რომელსაც შეერჩა ყურები, გონება აზროვნებისთვის ვერ ვუბნები, რომ ჩვენ ეტაპობრივად წავალთ ამ გზისკენ. წავალთ და მე გეუბნებით, რომ წავალთ არა შიდა რესურსებით, რომელიც მონოპოლიზირებული მაფიის ხელშია, ადგილობრივი მაფიის ხელშია. მას ვერ მოერევა თქვენი არჩეული პრეზიდენტი მას. ჩვენ შემოვიტანთ გარედან, ჩვენი ძმებიდან, ლაზებიდან, რატოა ჩემი მთავარი პრიორიტეტი ვერ გაიგო შეიძლება ხალხმა ვერავინ. ისინი არიან საღი ძალა, რომელიც ჩვენ დაგვეხმარებიან თუ ქართველი ამ არჩევანს გააკეთებს. თუ ამ არჩევანს არ გააკეთებს, შვიდობაში მოახმაროს ვისაც აირჩევენ და კიდე 15 წელი იარონ ამ უდაბნოში, რომელიც არის ეკონომიური, სოციალური გაჭირვების და გაუბედურების უდაბნო. აი ეს ორი გზა აქვს, ძალიან მარტივი არჩევანი არის რა, უმარტივესი არჩევანი არის. კარგით, ეხლა დაგისვამთ ისეთ კითხვას, რომელიც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. მე ვხედავ, ასე ვთქვათ, ცოტა ისე დავარქვი, სიწმინდის ტესტს ვეძახი ამას. და მინდა ხოლმე რომ ყველა პოლიტიკოს, ამ პოლიტიკურ ფიგურას, ამ ინსტიტუტს პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, რაღაც ადგილი დაიმკვიდროს, მაინტერესებს ამაზე დამოკიდება. ეს არის სულ 3 რამ. პირველი, არის თუ არა გიორგი ანდრიაძე მომხრე უნივერსალური ჯანდაცვის, ან გიორგი ანდრიაძის აზრით ჯანდაცვა არის თუ არა ადამიანის უფლება, თუ უნდა იყოს პრივილეგია, როგორც ახლა გვაქვს, ანუ ეს უნდა იყოს ადამიანის ძირითადი უფლება, რომ იყოს მისი ჯანმრთელობა დაცული, სახელმწიფო დაზღვევა იქნება თუ რაღაც სახის სოციალური პროექტი თუ არა. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ვინმე ფიქრდება მაგ კითხვაზე ხოლმე და პასუხობს სხვანაირად. კი. არსებობენ მემარჯვენეები, რომლებსაც თავარი არის აბსურდი. იმიტომ რომ ევროპული სამართალით, საერთაშორისო სამართალით სიცოცხლის უფლება არის ადამიანის უზენაესი უფლება, რომელიც უნდა იცვას სახელმწიფომ და ყველაფერი უნდა გააკეთოს. ეს მოიცავს ჯანდაცვას. ეს მოიცავს ჯანდაცვას, პირველ რიგში ჯანდაცვა არის და ყველაფერი უნდა იყონოს, ეს იყოს უნივერსალური უფლება. ეხლა უნდა თქვენი აზრით ისევ ეს მეორე კითხვა. უნდა იყოს თუ არა სახელმწიფო განათლება ყველასთვის ხელმისაწვდომი და უფასო, იქ დაწყებული ბაღიდან დამთავრებული დოქტორანტურამდე. რა თქმა უნდა, მე ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულ მემარჯვენეებს არ ვეთანხმები, ვიცი მათი პოზიცია, ამაზე ვიცი, იმაზე არ ვიცოდი წინა კითხვაზე. რა თქმა უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი გაჭირვებული, მათ შორის მრავალშვილიანი ოჯახები, რომელიც ვერასოდეს ვერ გადაიხდიან ამ თანხას. მე მყავს 6 შვილი. თუმცა დიდი პოტენციალი აქვს მათ შვილებს. ძალიან დიდი პოტენციალი და უსამართლოდ იჩაგრებიან. მე მყავს 6 შვილი და მე ძალიან მიჭირს, უზომოდ მიჭირს ამ თანხების გადახდა. და ჩემი შვილები სწორედ ამ პოლიტიკის სახელმწიფო უაზრო უსამართლო პოლიტიკის გამო ძალიან იჩაგრებიან. ასე რომ ეს პირადად ჩემს ტყავზე მაქვს ასე ვთქვათ გადატანილი. რა თქმა უნდა ეს ასე უნდა იყოს რომ ჩვენ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი გვყავდეს და არა ზოგიერთების შვილები რომლებიც უცხოეთის სასწავლებლებში მithom სწავლობენ. რეალურად ჯანდაბაში მიდის ჩვენი საწოდავი ფული. და მესამე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი 2018 წელი იყო ძალიან ტრაგიკული წელი მშრომელებისთვის, კეთებინებათ ეს ტყიბულის ტრაგედიები, ჭიათურის ტრაგედიები, მშრომელები მშენებლობებიდან მოხოცებოდნენ, რომ ძალიან დიდი სოციალური აქტივობა იყო 2018 წელს ამ მხრივ, იმიტომ რომ მართლაც რაღაც დასკვნით წერტილამდე მივიდა, რომ ამის მოთმენა აღარ შეევდა იქ.
ჩემი აზრით ზუსტად მესამე რაც არის ღირსეული სამუშაო ადგილები და ღირსეული ანაზღაურება იმ ადამიანებს ვინც პატიოს ნაჩვენებს არც მოპარვა უნდა არც ვინმეს გარამის წართმევა უნდა თავის საქმეს აკეთებს ამით არის კმაყოფილი და დაგმაყოფილდეს ანაზღაურებით ამას ეთანხმება თუ არა გიორგი ანდრეას რა თქმა უნდა ეთანხმება საქართველოს ძალიან ცირერიცხოვანი გადარჩა ჩვენ 25-30 წლის წინ 5 მილიონი ნახევარი ვიყავი და ყველა ძალიან კარგად ცხოვრობდა. დღეს საქართველოში დარჩა ალბათ რა ვიცი სტატისტიკას არ აქვეყნებენ, რატომ გაზრდაუგებრად 2 მილიონი ნახევარი კაცი დარჩა და უცხოეთში უმეტესწილად მონურ სამუშაოზე წასული ქართველები ინახავენ საქართველოს ვინმეს არ ეგონოს რომ საქართველოს ბიუჯეტი ინახავს ქართულ ხალხს. ქართულ ხალხს ინახავს თავისი ოჯახის წევრები კი ემიგრანტები ეს ცალკე თემა არის ჩემს საარჩევნო პროგრამაში ჩვენი ემიგრანტები რომელთაც გადაარჩინეს თავისი ძმები, თავისი ოჯახის წევრები საქართველოში ისინი ინახავენ მათ. ხო და შესაბამისად მე მინდა თქვა რომ ხელა პოტენციალია რომ ამ 2 მილიონი ნახევარი კაცის შენახოს რომელიც აქ დაგვრჩა არაფერი არ უნდა უნდა რა იცით სინთეზის გრძნობა რომ ეს ხალხი უსინდისო მდგომარეობაში არ ყავდეს თორე თუ გიყვარს ეს ხალხი შეიძლება აქ შეიქმნას ოაზისი აქ შეიძლება შეიქმნას რა ვიცი შვეიცარიას და კუვეიტზე უფრო წარმატებული სახელმწიფო იმიტომ რომ ისეთი მდიდარი ქვეყანა როგორც ეს საქართველოა 2 მილიონ ადამიანს სულ თავისუფლად შეინახავს თუ გავითვალისწინებთ რომ კიდე 1.5 მილიონი 2 მილიონი ქვეყნის გარეთ არის გასული ისინი ცალკე ინახავენ ამ ხალხს ძალიან მცირე რამე უნდა მაგრამ სამწუხაროდ როგორც მოგახსენეთ აქ არის მაფიურ კლანური დაჯგუფებების სქემები რომელიც 25 წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა თუ ამ წრიდან თუ ამ ლაბირინთიდან გამოსვლა უნდა ქართველებს ცოტა ძალა უნდა დაატანოს თავის არჩევანს რა ძალიან მცირე სამოქალაქო გმირობა სჭირდება ძალიან მცირე ადრე ჩვენი წინაპრები იქნებდნენ ხმლის ქნევით მოვიდნენ ეხლა სჭირდება კალმის ავტოკალმის მოსმა ქაღალდზე ერთი მოსმა და ამისიც კი ეშინია ადამიანს ასეც კი არ უნდა გააკეთოს და აბა როგორ უშველოს ღმერთმა ღმერთიც ვერ უშველის ადამიანს და საზოგადოებას რომელსაც ნიჰილიზმის სენი შეპყრობია რომელსაც ისიც კი არ უნდა რომ ადგეს და პროტესტი გამოხატოს მე არ მოუწოდებ არავის ვისაც არ მოსწონს და არ მიცნობს მე მომეცი ხმა ადექი და გადახაზეში დავოცვილ ყველაფერი რომ მე ჩვენ თქვათ რომ კატასტროფაა საქართველოში 30% მოვიდა და ყველანი გადავხაზა ეს მაინც გააკეთე ანუ ნიჰილიზმი კატასტროფა არის და ჩვენ ყველაფერს გამოვასწორეთ მთავარი ადამიანი მოეგოს გონს გონის მოგება ეს არის სახარებისეული მთავარი წერტილი აი არ ვიცი რამდენად გვექნება ამის დრო მაგრამ გეტყვით რომ უძღების შვილი რომელიც ჩავარდა უბედურებაში სახარებისეული ცნობილი იგავიეს ევროპული რა ვიცი მთელი კულტურის ფრესკები იქნება თუ წერლობა იქნება თუ რაღაცის ერთი იმპულსის მიმცემი თემა არის ეს რომ სახლიდან მიდის მდიდარი შვილი მიაქვს თავის წილი და გაფლანგავს სხვა ქვეყანაში სულ დახარჯავს უზნეობაში, ღრეობაში, უბედურებაში და ბოლო დონეზე რომ დაეცემა, მერე დაუდგება მუშად ღორების პატრონს და ღორებს მწყემსავს. ერთ დროს მილიარდელი და ერთ დროს დღევანდელი გადასახედიდან, რომ ვთქვათ, მილიარდელი ქონების პიროვნება და ღორების საჭმელი რო ჭამოს, ის ენატრება და იმასაც არ აჭმევენ. და გადამტეხი სიტყვები რა არის სახარებაში, რომ მოეგო გონსა თვისა წერი, ანუ გონზე მოვიდა, ტვინი გაეხსნა ჯერ საჭმელი კი არ იშოვა და ეგრე გაეხსნა ტვინი, ჯერ ტვინი გაეხსნა ამ გაჭირვებიდან და თქვა რომ როგორ ჩავარდი ამ დღეში, მე ხო მილიონელი, მილიარდელი ვიყავი და მამისგან წამოვედიო, წავალ მამა ჩემთან და ვეთქვი რომ ბარემ იქ ვიმუშავებო, რაღა აქვს ხემს ხო ღორებიო და მოდის მე მამასთან და მამა ხვდება კარებთან, იმიტომ რომ სულ ელოდებოდა თურმე ყოველდღე ელოდებოდა და ეს მამა არის ღმერთი, რა თქმა უნდა და აცმევს ახალ ტანსაცმელს ხელზე უკეთებს ოქროს ბეჭედს და იღებს ისევ შვილად იღებს და აი ეს გონზე მოგება მართებს ქართველებს ცოტა ხანი გამორთოს ან ინტერნეტი ცუდი გაგებით ვამბობ ინტერნეტი თორე ისე ინფორმაციის იმასთან კი არ მოსდობა ტელევიზორი თავის გასართობებით და დაფიქრდეს რომ რა ვქნა ეხლა მე დღეს ამ არჩევნებზე ხვარწყდება შემთხვევით ჩემი ბედი დაფიქრდეს ამაზე და მივიდეს და ყველა მაინც გადახაზოს ეს იყოს მისი აქტივობის დასაწყისი და თუ რაღაცას წაიკითხავს და ჩვენს პროგრამას გაეცნობა ყველას ველაპარაკებით ჩვენ და მოვიდეს ჩვენთან და
უპარტიო კანდიდატი რომ მთელი ცხოვრება ასე ვიყავ. გვერდზე ჩაიარა შევარდნაძის ხუნტა, მერე სააკაშვილის ფაშისტურმა რეჟიმა, შემდეგ ოცნებისტურმა იდეალებმა ჩემს გვერდზე ჩაიარა. არც კი გავკარები ვარ და ერთად დავაშენოთ ეს ქვეყანა და გადავარჩინოთ სახლში ჯდომით, პლანის მოწევით, ლოთობით. არაფერი არ ეშველება, არც ერთ ქვეყანას არ შველებია და არც ეხლა არ ეშველება და თუ ამ გზას ვერ დაინახავს არა, მაშინ რა გზას დაუნახია, ყველას თავის გზაზე უნდა გაუმარჯოს. ძალიან ღმერთი არავის არ აცხონებს. არავის. სანამ გადავალთ კიდევ რა შემდეგ თემაზე, ჯერ შევაჯამოთ, მინდა რომ ეს ხმამაღლა დაფიქსირდეს, როგორც კანდიდატმა დააფიქსიროთ, რომ ან უბრალო ადამიანებს უნდა კონდეთ გიორგი ანდრიაძის იმედი, არა მარტო გაპრეზიდენტების შემთხვევაში, კაცო, თუ თქვენ იქნებით პოლიტიკური ფიგურა, ამის შემდეგ განაგრძობთ ამ აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებას. რომ გიორგი ანდრიაძე იბრძოლებს მათი ჯანდაცვის უფლებისთვის, მათი ღირსეულის დასაქმების უფლებისთვის, უსაფრთხო და ღირსეული დასაქმების უფლებისთვის და მათი და მათი შვილების განათლების უფლებისთვის, ეს შევაჯამოთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ნომერი პირველი ამოცანა იქნება სოციალური თემები, მხოლოდ სოციალური თემები, იმიტომ რომ პირველ რიგში ადამიანს რო შია და უჭირს და სტკივა, არ შეიძლება ელაპარაკო მაღალ იდეალებზე. სწორედ ამას იყენებენ მავანი ეგრეთ წოდებული ეს პოლიტიკოსები, იმიტომ რომ პოლიტიკოსი ეს არის, არც ერთ ქვეყანაში ამდენ პოლიტიკოს არ დატოვებდნენ პოლიტიკურ არენაზე. რა თქმა უნდა არ მისცემდნენ ელემენტარულად. ატყუებენ ეს ხალხი აი ამ თემით. ხო და უნდა სადოს მოსახლეობამ და 25 წელიწადი იმას თუ აძლევდა ხმას ეხლა საჭიროა სწორი არჩევანი გააკეთოს რა და ისეს ხმა ადამიანს რომელიც მასავით ცხოვრობს რომელსაც იგივე ტკივილი და იგივე პრობლემები აქვს და ბიოგრაფია დევს ჩემი და მთელი ცხოვრება მას ვემსახურებოდი და კიდევ იგივეს გავაკეთებ. ჩვენ ვეცდებით რომ იმ ბიზნესმენებს რომლებიც არიან ქვეყანაში და აწარმოებენ თავის ბიზნესს ცოტა ჩარჩოები დაუდოთ რა ბანკებს განსაკუთრებით და იმ ადამიანებს რომლებსაც აღჭობენ დღეს ეს უსამართლო ვალები და სისტემები საკანონმდებლო წესით ეს ყველაფერი მოუგვაროთ. შეიძლება სახელმწიფომაც გაიღოს რაღაცა წილი რომ თქვა რაღაცა სამართლებრივი სივრცე არ დავარღვიოთ ბანკებისათვის, მაგრამ მოსახლეობას მივცეთ შეღავათი. ის მიწები შეიძლება რომელსაც აძლევენ არაბებს, ირანელებს და ასე შემდეგ, შეიძლება მივცეთ მოსახლეობას. უამრავი ფორმა არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, თქვენ დღეს ირჩევთ არა იმ პრეზიდენტს, როგორც იყო შევარდნაძე სააკაშვილი, უფლებებს გულისხმობ, არამედ ძალიან უფლებაშეზღუდულ პრეზიდენტს, რომელიც მხოლოდ თქვენი სიმბოლო და თქვენი ღირსების დამცველი შეიძლება იყოს. უგალოზე შემთხვევაში თქვენი სიტყვის მტკნელი, თქვენი სიტყვის თველი და თქვენი ინტერესის დამცველი, მხოლოდ სიტყვით დამცველი. გატყუებენ უბრალოდ ეს სხვა კანდიდატები, მართლა უსინდისოდ გატყუებენ და ნუ წამოეგებით ამას. რომ ისინი მოგიმატებენ პენსიას, არ არის ეს მისი პრეროგატივა და როგორ მოგიმატებს პენსიას. მეც მინდა რომ მოგიმატო. 500 გეუბნება, მე 1000 მოგცემს, საჯანდაბიდან მოგცემს 1000. ვინმე უშვებს ბიუჯეტში, ფინანსთა მინისტრია თუ პრემიერ-მინისტრი არის. ხო და თვითონ ეს ფორმაც კი ამას რზენი და გულის ამრევია, როცა ამას უყურებ, რომ ჩამომწყდარან ღვაწლმოსილი ჩვენი ასე ვთქვათ, უფროსი თაობის წარმომადგენლების აცოდავები რაღაც პენსიას ელოდებენ 120 ლარს და ამათ უკითხავენ ლექციას, რომ მე შენ მოგცემ 500 ლარს და 600 ლარს. არ უნდა გამოიყვანო ეხა ჩვენთან იყო ქალაქში და ყველგან და გინდა დემოკრატიულ სივრცეში ეს ადამიანი და სასირცხულო პოზიცია უნდა გააკლა. რას ატყუებ ამ საწოდავ ხალხს? რას ატყუებ? საიდან მისცემ? წაიკითხე, გადაშორ კონსტიტუცია გააქვს უფლება რომ მისცე? ეს უფლება ხო პრემიერს აქვს, ეს ხო ფინანსთა მინისტრს და პარლამენტს აქვს. შენ ახლა ერის სიმბოლო, შეზღუდული უფლებები და უნდა გააკეთო შენი საქმე. წაიკითხო რა უფლებამოსილებები გაქვს შენ და იმ უფლებამოსილებიდან ამოვარჩიო, იმ უფლებამოსილებიდან რაც შენ გაქვს და უთხრა, აი მე აქ ვიწერი ეს უფლებამოსილება და აქედან გაიკეთებ ამას. ხო და მე ველაპარაკები რეალურად რაც შეიძლება გავუკეთო და ესენი უყვებიან ზღაპრებს და უხატავენ ახალ ოცნების კოშკებს და თუ ამ გზით სწავლენ, წავიდნენ ბატონო, მე ვერავის ვერ დავაკავებ. ბატონო, ანუ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ყოველთვის არის ხოლმე ის რომ ამ პოლიტიკურ სისტემაში, რაც ახლა გვაქვს თუნდაც კონსტიტუციურად, ან საარჩევნო სისტემაში, რეალურად ადამიანი ვერ გამოხატავს თავის პოლიტიკურ ნებას ისე თავისუფლად, როგორც უნდა გამოხატავდეს. მაგალითად რო ავიღოთ, ანუ ძალიან მცირე მაგალითი, თავის მაჟორიტარს ის კი არ წარადგენს, რომ აი მე მჭირდება ესეთი კაცი.
პარტია მიდის უკვე დაბეჭდილი პლაკატებით შემოხაზულით და გაუკრავს და აი შენი მაჟორიტარი დღეიდან იქნება ეს. ნუ აირჩია ამას და ამას შორის. ანუ ხალხი თავიდან კი არ წამოწევს სიტყვაზე ჩვენ 4 ვართ ან აქ ვართ და ყველა გადავწყვეტთ რომ აი ბატონი გიორგი მინდა რომ აი აბოთახის წარმომადგენელი იყოს ყველგან ამ შენობაში. ხო, ჩვენ კი არ გადავწყვეტთ ამას. ვიღაცა შენობის ბოლო სართულიდან ჩამოვა და გვეტყვის რომ აი ბატონი გიორგი არის შენი წარმომადგენელი და ან ამას მისცენ ხმას, ან იმას. ანუ თქვენ როგორ ხედავთ, როგორ შეიძლება აი ეს ძალაუფლება წერია კონსტიტუციაში, რომ ძალაუფლების წყარო არის ხალხი, მაგრამ ეხლა ამას ჩვენ ვერ ხედავთ. იმიტომ რომ ძალაუფლების წყარო ეხლა არ ვართ ჩვენ ვართ უბრალოდ ანუ ხალხი ამ შემთხვევაში არის ხალხი, ვინც თავის პოლიტიკურ წონას ათხოვებს ვიღაცას 4 წლით ვათხოვებთ პარლამენტს ჩვენს პოლიტიკურ წონას და მე ჩვენ საქმე აღარ გვაქვს იქ 5 წლით პრეზიდენტს შეგავათხოვ და მე ჩვენ საქმე იქ აღარ გვაქვს. როგორ შეიძლება აი ეს სისტემური ცვლილება მოხდეს თქვენი აზრით, მე არ გეუბნებით როგორც პრეზიდენტი, უბრალოდ როგორც მოქალაქე. როგორ უნდა მოახდეთ აი ეს სისტემური ცვლილება, რომ ადამიანი მართლა ყოველწამიერად, ყოველდღიურად იყოს თავის პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართული, არა სხვისაში და არა სიტყვაზე რომ ტყიბულელმა არ გადაუწყვიტოს წნორელს როგორ იცხოვროს. უბრალოდ თავის ლოკალურ დონეზე, თავისი პოლიტიკური და ეკონომიკური ცხოვრება გადაწყვიტოს თვითონ. როგორ ხედავთ აი აქედან როგორ შეიძლება გამოვიდეთ და აი ამაზე როგორ მივიდეთ, აი ამ დამოუკიდებლობაზე, სოციალურზე, სხვისგან. იცით, ჩვენ არა მარტო ამ მოქმედებს ატყუებენ სოციალური პროგრამით მოსახლეობას, არამედ დანარჩენ სპექტრსაც ატყუებენ ეს ხალხი და ევროპისკენ მივიდივარ და ევროკავშირი ფრიალებს ეს ევროპის დროშა და ფაქტობრივად ჩვენ ჯობია აზიის დროშები ავაფრიოთ, იმიტომ რომ აქ ევროპას ვერ ხედავ, ძირითადად. ვერც ინვესტორს, ვერც მოსახლეს და ვერც ასე შემდეგ. რატო დავიწყე ამ შესწავლით, რომ ძალიან მარტივია, უნდა ჩავიდეთ ევროპაში და ვნახოთ სოციალურად ორიენტირებული ქვეყნები, აყვავებული დანია, შვეიცია, ნორვეგია, ისლანდია, გაეცნონ მოდელებს ახლა თუ ენა არიციან, თარგმანი მოიყვანონ, როგორ ცხოვრობს ეს ქვეყანა. ევროპა არის ევროპული ცხოვრების წესი და უპირველეს პოლიტიკური მოწყობის წესი. მთელი ძალაუფლება ადგილზე ეკუთვნის ადგილობრივ ხელისუფლებას და თქვენ წარმოიდგინეთ თურქეთშიც კი ასე არის დღეს. თურქეთში წარმოიდგინეთ ახლა მე ლაზები ჩემი მეგობრები არიან და ხოფა, უახლოესი ქალაქი, მაკრეალი ასე შემდეგ, ხო? გადიხართ. ხელისუფლება, ასე ვთქვათ, არის ერდოღანის, ასე ვთქვათ, ცოტა მუსულმანური ორიენტაციის, ადგილზე ხელისუფლებაში არიან ათათურქის პარტიის წევრები. ანუ აბსოლუტური ოპოზიცია არის. რასაც უნდა იმას აკეთებენ სოციალურ-ეკონომურ სივრცეში. ანუ თავისუფლება ავტონომიური აქვს. თურქეთსაც კი აქვს ეს თავისუფლება, რომელიც ევროკავშირისკენ არ არის მიმართული და ევროლიბერალიზაცია არ აქვს. და ამათ აი ჯანდაბაეტაკაც. როდესაც ჩვენ მივცემთ ადგილზე ამ თავისუფლებას ყველა კარგად იცხოვროს, იმ ადგილობრივმა უფრო კარგად იცის, ვინ აირჩიოს. და თუ კარგად ვერ აირჩიოს, მალევე გადაირჩიოს იმას. იმპიჩმენტის პროცესი ძალიან მარტივია, აირჩიე მე სოფლის ხელისუფალი, მინდა გზის გაკეთება, ამის გაკეთება, არ გააკეთებს ეს კაცი რა თუ იმას 4 წლის. ანუ კონკრეტული დავალება აქვს, რის გამოც მირჩევ. ხალხი ირჩევს, ქვევიდან ირჩევს, ეს ყველაფერი მიადგება, ეს ხალხი ვინც აირჩია, თქვა სოფელში რამდენი კაცი 2000 მეტი კი არა. სოფლის კრება შედგება და ეს ვაჟბატონი როგორც დააბრძანეს, ეს წელიწადში გაუშვებენ. ეს იმას კი არნიშნავს, რომ ქვეყანა ინგრევა. და აქ რა გაკეთდა? აქ გაკეთდა პარტიული მოწყობა. ანუ სოფლის ხელმძღვანელიც კი მართული პარტიის წარმომადგენელია. ტრაგედია ეს არის საქართველოში. იმარჯვებენ ნაცები, ყველგან არიან ნაცები. იმარჯვებენ ხოცები, ყველგან არიან ხოცები და ეკონომიკას იმ ხალხზე არავინ არ ზრუნავს. ანუ დანიშნვა ხდება ზევიდან და არჩევა უნდა ხდებოდეს ქვევიდან. შეიძლება ის სულ არ იყოს იმ პარტიის წევრი, მაგრამ სოფელს უყვარდეს. და საერთოდ არ აინტერესებდეს სოფელი ენდობოდეს. ხო, პრეზიდენტი იყოს თქვა ოცნების წარმომადგენელი, მაგრამ ადგილზე იყოს ვიღაცა ნაციონალური მოძრაობის. ან დამოუკიდებელი უბრალოდ გლეხი ვიღაცა, ვისაც ყველა ენდობა. რა თქმა უნდა, და ყველაზე კარგი შემთხვევა ეს იქნება. და მე არ ვიცი ხა ყველაფერს ვერ ვშლი ამ თქვენს იმაში, რა ქვია, პროგრამაში, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი სწორედ ეს იქნება. ადგილზე ჩვენ მაჟორიტარები გვჭირდება უპარტიო კანდიდატები. უნდა იყოს ამის დაშვება. კი ბატონო, წარმოადგინოს დელეგატურად. კი, ადგილზე ქვევიდან. როგორც ახლა საპრეზიდენტო სისტემაში არის, რომ შეუძლია საინიციატივო ჯგუფს წარადგინოს, ასევე სოფელში რო იქნება გამგებლის არჩევა, შეიძლება ასე უნდა წარადგინოს მოქალაქემ და არ მოწონს კაცს ამ კაცს არც ეს პარტია, რატომ უნდა იყოს მაინც და მაინც კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი სოფლის ხელმძღვანელი. და მე თუ მკითხავთ, არ უნდა იყოს სოფლის ხელმძღვანელი. მე ვეცდები ყველაზე მთავარი რა იქნება, რომ ჩვენ შევქმნათ თავისუფალი საზოგადოება. ისეთი კი არა ესენი რომ ხანტალებენ. თავისუფალი არ არის თავისუფალი საზოგადოებას ისნიამობენ. მართლა თავისუფალი საზოგადოება, რომ ადგილი, სოფელი, ყველაფერი მართოს პატიოსანმა კაცმა. სოფელში ყველაფერი იცის. ვინ არის ნარკომანი, ვინ არის ქურდი, ვინ არის ლოთი, ვინ როგორ. თბილისში კი უნდა დარბოდეს ის
თავისი სოფლის თავის არჩევის, გინა რაიონის თავის არჩევის. ან თბილისგან უნდა ეხვეწებოდეს თბილისგან ახლა ეკავდეს, კი, და ადგილზე უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი. ამ დონეზე არის მისული თურქეთის კი და ეს სისტემა ევროპაში დაიბადა. ხო და ეს ხალხი რომ ამობენ ევროპული სისტემა, ევროპა და მე მგონი გვატყუებენ და სადღაც საუდის არაბეთში დადიან რა. ეხლა მე იმ ქვეყნისთან პრეტენზია არ მაქვს, ის უფრო სხვა კულტურის ქვეყანა არის და ხო, ნუ ის სხვა ქვეყნის კულტურაა და ეთქობა ესენი საუდის არაბეთში დადიან, ან ირანში დადიან უფრო, იმიტომ ჩამოიყვანეს ამდენი ირანელი. და ირანულ დემოკრატიას გვახოვენ თავს და ეხლა ევროპაში მე სამეცნიერო კვლევებზე დავდივარ და მაგაცავით იმაში არ ვცხოვრობ, სვის ოტელებში ვცხოვრობ, ვატიკანის მონასტერში ძალიან ის რა ქვია, წირი ფორმებით, მაინც დავაკონკრეტო, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა დავაკონკრეტო, გონიათ ეხლა ევროპაში დავდივარ სხვა მისით. არის ეხა ფრენები ქუთაისიდან უბრალო ხალხისთვის და ჩვენ ამით სარგებლობთ და ჩავდივართ იქ და მინახია რა ძალიან კარგად ვიცი ეს ყველაფერი. ევროპას სხვა საყარო არის და დღევანდელი საქართველოს, ევროპული საქართველოს არ არის. ეს არის აზიური რაღაცა უბედურება. აზიური უბედურება არის ეს. მოდით ყველაზე მძიმე თემას შევეხოთ ბატონო გიორგი, რა ცოტა ინტრიგანულიც არის, მაგრამ მე ამ კუთხით არ გისვამთ, უბრალოდ ეს უნდა გაჟღერდეს. საგარეო პოლიტიკასთან რა დამოკიდებულება გექნებათ როგორც პრეზიდენტს, ანუ 22% ოკუპირებული გვაქვს, გასაგებია, ვიცით რომ რუსეთი ცუდია, ეთანხმებით თუ არა ამ კონკრეტულ მიმართულებას, ამ პროპაგანდისტულ ტრისხატის შექმნას და მუდმივად ჩიჩინს, მე არ ვეთანხმებ, მე ვიცი რომ ცუდია, ვიცი რომ იმპერიაა, ვიცი რამდენი რამე დაგვაკლო დაწყებული ეროვნულიდან დამთავრებული სულიერამდე და გაგრძელებული ეკონომიკურამდე, როგორც იმპერიამ, მაგრამ აი ეს ფორმა, რასაც ახლა ვუყურებთ თანამედროვე პოლიტიკაში ჩვენთან, მე მაგზიანებს, იმიტომ რომ ხედავ რომ რეალურად უკვე ემსახურება არა რაღაც კონკრეტულ ეროვნულ მიზანს, არამედ ყურადღების გაფანტვას ხალხი, უბრალო ხალხის იმისგან, რაც მართლა კონკრეტული პრობლემა არის, თუნდაც ეკონომიკა. ანუ თქვენ როგორი საგარეო ხედვა გაქვთ, თუ არ გსურთ ამაზე პასუხისგაცემა მესმის, ეს არ არის დასმული კითხვა, ან თუ გსურთ ის არა, პასუხი მე სხვათა შორის, რა ვიცი, ყველა კითხვაზე მაქვს ჯერ დავუსვიათ კითხვა, რომელიც თქვა არ გიპასუხებ. იმიტომ რომ მაქვს ეს პასუხი, უბრალოდ დავიწყებ იქიდან, რომ პრეზიდენტის უფლებამოსილება არ არის საგარეო პოლიტიკის განსაზღვრა, იმას ჩამორთმეული აქვს. ჩემი პოზიცია დიდი ხანია დაფიქსირებული მაქვს და მტკიცე თუ არ ამ პოზიციას ყოველთვის ვიქნები და ვფიქრობ, ძალიან ლოგიკურია და მე მგონი ყველა ასე უნდა აზროვნებდეს. სუვერენული სახელმწიფო ყოველ შემთხვევაში და სუვერენული სახელმწიფოს მეთაური ეს არის ბრიტანელი ლორდის და ლორდთა პალატის წევრის ცნობილი სიტყვები, რომ ბრიტანეთს არ ახავს მუდმივი მეგობრები, ბრიტანეთს აქვს მუდმივი ინტერესები. თუ შენ ხარ სუვერენული ქვეყანა, შენ უნდა გქონდეს სუვერენული ინტერესები. ვინც საქართველოს სუვერენული ინტერესს, მის ერთიანობას, ერის ერთიანობას და ტერიტორიულ ერთიანობას ხარს დაუჭერს, აუცილებლად მე მასთან და საქართველოს მასთან უნდა იყოს მჭიდრო ურთიერთობაში და ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ეს მოხდეს. ვინც დაუწყებს მას ბრძოლას, მე იძულების წესით გადავდივარ ჩემი ინტერესების, ჩემი ქვეყნის ინტერესების დაცვისათვის. ასე რომ იდეა ფიქსით ჩემთვის არ არის არც ერთი ქვეყანა და არც ერთი გაერთიანება, მაგრამ იმ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც მე ვინმე მებრძვის და იმ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც მე ვინმე მხარს იჭერს ამ ბრძოლაში, მე ავტომატურად ხდები ამის მონაწილე. თუმცა, რასაც თქვენი მეკითხებით, ეს არის უკვე სულ სხვა კითხვა, ტაქტიკა, ანუ ოცნების ნაწილს მეკითხებით, რომ როგორ ოცნებობ მე რა იქნება, რომ მოვიდეთ ხელისუფლებაში, ანუ პრემიერ-მინისტრი რო ვიყო. ისეთ კითხვას მეკითხებით და მე მივდივარ დღეს უბრალოდ საპრეზიდენტო არჩევნებზე. მე რომ მივდიოდე ქალაქის მერის არჩევნებზე, არა, მაშინაც მე გიგიპასუხებდი თქვენ, გიპასუხებთ ამ კითხვაზე, მაგრამ მე ადრიაძე როგორ ხედავს მე მივიდოდი როგორც თქვა ქალაქის მერი და უნდა მოვაწესრიგო რაღაც ქალაქის სტრუქტურა და არა ასე როგორც დღეს ხდება რა. მთელი თბილისი ნევროებ მოშლილი იგინება ხანვის აგინებს ხანვის, მე არ ვიცი. ქალაქის მერის იმას გეუბნებით თქვენ ფუნქციას. გეტყოდით ქალაქი როგორ უნდა მოეწყოს. პრეზიდენტის უფლებამოსილება არის ეს, რაღაცა მონახაზი და ძალიან ზოგადი მონახაზი გითხარით როგორ არის და თქვენ ისე ტაქტიკურ კითხვებს მეკითხებით, რომელსაც რომც ვიყო პრემიერ-მინისტრი, მაინც ვერ გიპასუხებთ, იმიტომ რომ სულ ტაქტიკური სულები იქნება ეს პოლიტიკაში და ზოგადი კურსი გითხარით. მე არა მაქვს იდეა ფიქსი და ვამბობ ერთს, რომ საქართველოს აქვს მუდმივი ინტერესები და მას არ ჰყავს მუდმივი მეგობრები. არც მტრებია. შესაბამისად არც მტრები. ანუ მე მაქვს მუდმივი ინტერესები, შვიდობა. ეს არის პირველი გზავნილი საქართველოს, ჩემი წინაპრების გზავნილი არის. მე მაქვს მუდმივი საზღვრები და ამ საზღვრებს თუ არავინ არ შეეხება,
ანუ ძალიან მარტივი სამშობლოს ავის წავართმევთ ჩვენს ნურმის შეგვეცილება თორემ გასაგებია ვერ აწერია ელექში. კარგით, ანუ ჩვენ სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა. სანამ დავმშვიდობით მსმენელს და მაყურებელს ხომ არ გინდათ რაიმე მოკლები მართვა ამორჩევლისთვის ან თქვენი მხარდამჭერებისთვის? რა ვიცი, რა უნდა მიმართო მე ფიქრობ, მეც ამ ქვეყანაში ვცხოვრობდი, ეს ხალხიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რაც დამჭა ხა აღუნიშნავი მიმართო ქართულ დიასპორას, ემიგრაციას, ახალ ემიგრაციას, რომელიც ღვთის განგებით მოხდნენ უცხოეთში. ბევრი მათგანი შეიძლება ინტელექტუალურ თანამდებობაზე მუშაობს, ინტელექტუალურ საქმიანობას ეწევა, ბევრი შეიძლება მონურ საქმიანობას ეწევა. მათ მინდა მიმართო, რომ მათ აქვთ ძალიან დიდი მისია და ფუნქცია და მადლობა გადაუხადო ჩვენი აქ ყოფი დარჩენილი ქართველების დახმარებისა და გადარჩენისათვის. ეს მეორე და მათ თხოვო რომ იქნებ აქტიურობა გამოიჩინონ საარჩევნო უბნებზე იქ უცხოეთში სადაც არიან ისინი უფრო თავისუფლები არიან ვიდრე საქართველოში დარჩენილები საქართველოში დარჩენილ მოსახლეობას რაღაც შიშის გრძნობა აქვს და მე მინდა რომ ამ შიშისგან განთავისუფლდნენ მე მინდა ხელი შეუწყო აქ ქართული მოსახლეობის შიშისგან განთავისუფლებას რომ უნდა მივიდნენ და მაინც და მაინც ხმამისცენ ან სამთავრობო პარტიას ან მის მოწინააღმდეგე ოპოზიციურ პარტიას. ამ შიშისგან მინდა განთავისუფლდნენ და მოუწოდო რომ გამოხატონ სამოქალაქო აქტივობა თუ არ მოსწონთ არავინ მივიდნენ და ყველა გადახაზონ, ოღონდ მივიდნენ და არ გააყალბებინონ არჩევნები. კარგით. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი იყო საპრეზიდენტო კანდიდატი ბატონი გიორგი ანდრიაძე. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. ეს იყო პროტესტი, მეორე ლიელ ოფშაინძე, კარგად ბრძანდებოდეთ. Thank you.